თეთრი თმა არ გამოაჩინო ახლა და მე დაუბერდი არ მეყო. მოფერება ვიცოდი ისე იქით აქეთ და ამ მოფერებით იმით შევაყვარე თავი. ხომ ისე იყო? ე? ყვითელი ყვავილი რას ნიშნავს ხომ იცი? არა რა მოგართვა. ვაი ვაი მოდი შესაძე მომდრე. მადლობა გადამიხადე მაინც. ჩავახოთ ეგ პიკერა ჩავეფუნჩხები. მოდი ამატანი. მოდი სოფლის ნაბახი, მოდი! და რა მაგათ და რატო? მუშაობდი, ქალო, მუშაობდი. ჰა, გადი კი. ყოველთვის მინდა რომ კოხტად იყოს და ლამაზად იყოს. და არ უჯერი. მე მიყვარს გლეხური ამბავი, დიდი გალსტუკი და იმათ ყურადღებას არ ვაქცევ. ახლა ვინც ხაი მიცნობს, ყველა ისე მიცნობს, რაც ვარ, ეს ვარ. მე ჩასმით სხვანა გავხდე? არა. ხო და კოხტად მინდა რომ გამოვა კარში სამიდიხარ, სახლგარეთ მივდივარ. შენ ხედავ, შემომხედავ, დაბრუნდი, რატომ? გამოიცვალე და ესე მივდივარ სამუშაოდ, მაინც ახალი წახვიდი. მაშინებს, მაშინ. იყო მოხუცებული, სისუფთე, სიკოხტარი მიყვარს, რა ვქნა. პეტრე ამოჭერი. არა, პეტრეო. პეტრე პაპიტარი მოიწოდა. ლევანი, მოდი, მოდი. წეროები, ფრინა. აურადებ შორს. რამდენი? 10. სოფელს ერთი სკოლა ქონდა, ერთ სკოლაში დავდიოდი. სამი კლასით წინ ვიყავი მასზე. შესვენებებს ლამაზ გოგოებს ახლა ვარჩევდი და საქორწინებელი ბიჭი. გადავხედე იქით, გადმოვხედე აქეთ და მე მეწონა ერთი გოგო. ლამაზი, ვიკითხე გუგული, გუგული, თქვი გუგული, გუგული, რაღაცა ჩაჯდა გულში და. ნუ მალე ავაწყე ჩვენი სიყვარულის ხევერი და 67 წელში მევყვანე, 68 წელში წავედი სამხედროში. ორი წელი ვიმსახურე, დავბრუნდი იქიდან და იმას მერე ვაგრძელებთ ცხოვრებას ერთად. ძალიან მორცხვეა და არ გახსენდება ის პირველი დღეები, როგორ გევიცანით, ეს უნდა თქვა. მე მერე გაცნობის მერე რა იქნა? მერე რომ მარტო დაგტიე სამხედროში წევალ, მაშინ რა შობოდი წერილებს როგორ მწერდი, არ უნდა გეხსენო? მიბნეოდი როგორ ხარ მე. არა, წერდა რომ ახლა ყველაფერი რომ მოგიყვეო, შავი ზღვა მელნად არ მეყოფაო. ხომ ისე იყო? მთელი სოფელი, მთელი ქვეყანა შევუპირდი, შენ იქნება ხელი გულზე მეყოლები, ახორში და საქონელთან არ მეყოლები, ქალაქში მეყოლები მეთქი. ერთი მატვალა ბათუმში არ უნდოდა ცხოვრება და არ წამყვა იქა და ძალით წავიყვანე. სოფლად ვიყოთ, უნდოდა სოფლად. დედაჩემს ვერ ტედი, მარტოდ იყო დედაჩემი, ვინმე არ ყავდა. მე ვიყავ მისი მარჯვენა. წამოსული მარტო ჩემი იყო მუშაობა. კაცურიც თუ ქალურიც და ვთქვი რომ ერთო იმ თერ ოჯახში გამატყობე რომ მე ე კაცური საქმე შეშის გაჩეხვა, ყველ თივის მოტანა, ყველაფერი მომშორდეს მეთქი და მართლა იმ ოჯახში ჩავარდი რომ რამე და იჭვირთი მე ამ კიდე? ტვირთქვეშ ვიყავ სულ, იმიტომ ვარ მორწმუნე. დაღნობიდან ვქარგავ. დედაჩემი ტინდი მხსოვდა. მე ვქარგებდი. არა, არა, ის ადგილი თქვი. რა? რომ ქარგევდი გულში რას ფიქრობდი და რას აწერდი? რას ვაწერდი და ნუს და ჯუს. რატო? ვინ არის ნუჯუ? ჩვენთან უწინ იყო რომ გათხოვდებოდი ბალიშინა გეგექარგა და მეუღლესთინა გეგექნია ბალიში. იქ მქონდა დაწერილი ნუ და ჯუ. ესო გუქნიეო და დეიკავებსო, ვერ დეიკავებს გლახასიძე იქნება. სიმთვრალე ცუდი ვიცი. ავად გახდა და ექიმმა უკრძალა სმა. წამალი პასტა მისაღები ყოველდღე. იმაზე ვჩხუბობთ, რომ არ დალიო, დულეველი არ ქნა, და დალოცოს ადამიანი. კარგად ვარ, არ მინდა დავლიო და მიყვირის, რომ ექიმმა დაგინიშნა. გაჟონვა მიიღო შარშან და ჩამიიყვანეს ბეშუმიდან მკვდარი. მკვდარი რას ჰქვია? მკვდარი იყავ, აბა რა იყავ? არ ლაპარაკობდი, ფეხზე არ დგებოდი, ენა აღარ ჰქონდა. მივხვდი ღმერთმადლობამ მოვდა ჯანზე. კაი რამეა, გიყვარდეს ადამიანი. ცალთერუფა სიყვარული ძალიან ძნელია. ბოლომდინა გიყვარდეს. ჩვენში რა ფერი იყო? ჩვენში კაი. ორ მხრივი? ორ მხრივ.